Paco Sulakauris gamomცემლობამ ორი ილუსტრირებული ბიოგრაფია გამოსცა, რომელიც როკ მუსიკის ორ ყველაზე გამორჩეულ ჯგუფს, The Beatles და Pink Floyd-ს მიეძღვნა. Am tipis gamoțelebi, s-a cătuit și ahali hilia. Tada pilulat, este gnebi, am denumit le singamos Transatlantic Pressman, telski misi cartul lui Versebi gamoida. The Beatles, musicoseb Matagnes, Nodar Manchashulma, da, Ramas Hatiashulma, Pink Floydiki, Ninu Gogaladze. Consultat de mi, mama și lumea ca și lui Bizina da, Ana. Redactorul Tanerta, Tisini Ușa Obdenimaze, Rum Tsignepsi, Raimi Uzusto Barga Parului, Comitumetes, Rum am tipis Tsignepsi, Solid Sizuste de Pacte, Biazalem Nișnodovani, Garda Emisarum, Udides Rus, Tamashops, Efecturi Ilustrației. Sadi Amorici Gufis Tahuanit Semul Tagarda, Ise Tepsas da interesep Tsignebi, Vinț, Gerari Ritschebian Tahuanit Semulepsi. Swebiki Ubrot, Arksa Ciucrat Chatulian, Am Superian, Priala Gamutsemeps. Tsignis consultanti, Bizina Makashvili Miichnus, Rum, Es Tsignebi, Oelastuisa. Ცირი როგორი ტიპის წიგნები აი პირველ რიგში არის ეს საჩუქარი არის ყველასთვის დაწყებული 10 წლის ბავშვიდან დამთავრებული თქვათ აი 70 წლის მელომანამდე არც არის საჭირო მელომანი იყოს აი მეპოქის მეპოქისა და ვინც მოესწრო 60-იანებს 70-იანებს ყველაფერს ნახავს აი მართლა ყველასთვის არის თავისთავად საჩუქრეთაც კარგი აი სწორედ ესეთი ტიპის წიგნია რომ საჩუქრაც რო აი ყველას საუღებ რა მართლა რა ეს ასაკით ყველათ არ მიჭქია ყველა სასიამოვნო ისაა, რომ ალბომებში ძველი გაცვეთილი ფოტოები არაა შესული, არამედ ფართო საზოგადოებისთვის შედარებით ნაკლებად ცნობილი ფოტოები. ამ ტიპის წიგნების მახასიათებელი რა არის, კარგი მახასიათებელი, ან ილუსტრირებული ბიოგრაფიის, რომ აი განსაკუთრებით ბიცის ფოტოები ხო ვიცი და ვიცი, რა ვიცი, 40 წლის წინ დაშლილი ჯგუფია, მაგრამ ყოველთვის არის 95% ახალი ფოტოები, ესე იგი საზოგადოებისთვის უცნობი ფოტოები შედის და ამ უცნობი ფოტოები გიყვებიან ამ ისტორიას, ნელ-ნელა შეყევხართ ისტორიაში. Ну ეს მარტო ფოტო ილუსტრირებული წიგნები არა, შრალი ისიც მოყვება ბოლოში, დამატება დისკოგრაფიები არის. საკმაოდ დეტალური და ქრონოლოგია. თქვათ ახლა დიდი ბიტლომანისთვის ახალი არაფერი არ არის, მაგრამ მართლა ესეთი წიგნი აი როგორც ამბობენ ხოლმე რომ must have რა რომ უნდა კონდესო ეგეთი ტიპის წიგნია. ფრობის პრინციპი ორივეგან თითქმის ერთნაირია. მოკლე-მოკლე აბზაცები და დიდი ფოტოები. ბიტლსების წიგნი თავად ბიტლსების სიმღერასავითაა, მოკლე და კონკრეტული, ერთნაწილიანი, ერთი ამოსუნთქვით, სულ რამდენიმე აკორდზე აგებული. Pink Floyd-ის ბიოგრაფია კი რამდენიმე ნაწილადაა დაყოფილი. Და მათი სამი უნიშნელოვანესი ალბომის სახელი ჰქვია. გარდა ამისა, თან ახლავს დისკოგრაფია და ქრონოლოგია. მოკლედ, რამდენიმე ნაწილიანი ფსიქოდელიური ფოტოპოემასავით იკითხება. ამორი ჯგუფის ბიოგრაფია შესაძლებლადაც კარგია. ჯგუფის შექმნასთან დაკავშირებული ისტორიები, განსხვავებული მისწრაფებები, განსხვავებული სტილისტიკა და ფილოსოფია. Pink Floyd-ი თავიდანვე რაღაც ინტელექტუალურ აურაში იყო გახვეული. თანამედროვე ხელოვნება, Cambridge-ის კოლეჯი, სტუდენტობა. მათა შედარებით ბიცები უბრალო ბიჭები იყვნენ. ხელოვნების სკოლის ნაცვლად პოლიტექნიკუმი, მოპოვებული სტიპენდიების ნაცვლად ჩაფლავებული გამოცდები, სადიპლომოს ნაცვლად ელექტრიკოსის თანაშემწეობა რომელიღაც უნივერმაღში, აკადემიური წრეებისა და ახალგაზრდა ინტელექტუალების ნაცვლად ქუჩა. მაგალითად, ჯონმა და პოლმა ერთმანეთი წმინდა პეტრეს ტაძრისკენ გაიცნეს ლივერპულში, როცა 16 წლის ჯონი და მისი ჯგუფი Quarrymen ეკლესიისკენ გამართულ ზეიმზე უკრავდა. შემდეგ ჯორჯი გამოჩნდა, ხოლო მოგვიანებით სტიუარტ სატკლიფმა სახელის გამოუნახა ჯგუფს, ახალი სახელი, The Beatles. მალე ბრაიან ეპსტაინი მოვიდა, პიტ ბესტი კი წავიდა და იგი რინგომ ჩაანაცვლა, ჯგუფი შეიკრა, ისტორია დაიწყო. ასევე ძალიან საინტერესოა Pink Floyd-ის პირველი ძიებები და გაბედული ექსპერიმენტებით სავსე პერიოდი. იმაზე თვაყური დევნება თუ როგორ იცვლებოდა მათი იმიჯი. მაგალითად, ვინისის შესაძლოა როჯერ უოტერსის თავდაპირველი იმიჯიდან მრგვალი სათვალეები, აბრეშუმის პერანგი და დიდი ბაფთა, კენ რასელის ეშმაკნის ერთ-ერთი მთავარი გმირის მამა ბარის სახე ეშვა, რომელსაც მსახიობი მაიკლ გოტარდი თამაშობს. ცალკე საუბრის თემაა Pink Floyd-ი და მაშინდელი მსოფლიო ხელოვნების ყველაზე მკუხარი სახელები სტენლი კუბრიკი, მიქელანჯელო ანტონიონი და სხვები. ბიოგრაფიაში განსაკუთრებული ადგილი ეთმობა Pink Floyd-ის აუდიო ვიზუალური ეფექტების ისტორიას, დაწყებული პირველი ფსიქოდელიური ცდელობებით და ყველაზე ცნობილი კონცერტები დამთავრებული. აი მაგალითად 1966 წელი, ჰორნსის ხელოვნების კოლეჯის სცენაზე ჯგუფმა პირველი ფსიქოდელიური მუსიკის კონცერტი შესთავაზა მსმენელს. ციტატა: კონცერტზე განათების ეფექტების გამოყენების იდეა ჯგუფს მათმა ძველმა წევრმა მაიკ ლეონარდმა მიაწოდა. მაიკი ამავე დროს ჰორნსში ლექტორიც იყო. ლეონარდი Light and Sound-ის სისტემის განვითარებაზე მუშაობდა. ეს სისტემა სინათლის ეფექტების ხმის მიხედვით გაკონტროლებას გულისხმობდა და თავდაპირველად ჩაწერილ, შემდეგ კი ცოცხლად შესრულებულ მუსიკაშიც გამოიყენებოდა. ფერადი და მოძრავი მანათობელი ეფექტებით გაფორმებული სასცენო შოუ მალე Pink Floyd-ის სავიზიტო ბარათად იქცა.
ცედადი დასასრულე. 1967 წელს ჯგუფმა სცენაზე დიდი ეკრანიც გაჭიმა და მასზე სხვადასხვა გამოსახულებები გაუშვეს. იმავე წელს დამატებით ხმის გამეძლიერებელი დაამონტაჟეს. ყოვლის მოცმული ხმის ეფექტის შემქმნელი მარტივი მოწყობილობა პულტით, რომლითაც ბგერის ნებისმიერ წერტილში მიმართვა შეიძლებოდა. ყველაფერ ამაში LSD-საც დიდი როლი ეკისრებოდა. გაიზარდა ინსტრუმენტული პარტიების წილი. 1968-ში დაინერგა აზიმუთ კოორდინატორი, ხმის 360 გრადუსით გარემომცველი სისტემა და ასე შემდეგ. ბევრი ღირებული დეტალია გათვალისწინებული The Beatles-ის ბიოგრაფიაშიც. ზოგიერთი ფოტო კი მართლაც საუკეთესო სასუნავი იქნება მუსიკისა და ფოტოგრაფიის მოყვარულებისთვის. ამაზე საუბარი შორს დაგიყვანდა, ამიტომ მინდა ისევ საქართველოს დაუბრუნდეთ და წარმოვიდგინოთ თანამედროვე ქართული როკ მუსიკის შესახებ, რომ გამოიცეს ასეთი ილუსტრირებული ბიოგრაფია. რამდენიმე თვის წინ ტაბულა არტის პერც ნომერი გამოვიდა, რომელიც 90-იან წლების ქართულ ალტერნატიულ მუსიკას მიეძღვნა და სადაც რამდენიმე ძალიან კარგი და რასთავარია უცნობი ფოტო გამოქვეყნდა. მაშინ ვიფიქრე, რა მოხდებოდა ერთი კარგი ილუსტრირებული ბიოგრაფია, თქვათ ირაკლ ჩარკვიანზეც გამოსულიყო, ან რომელიმე ჯგუფზე, ან ყველაზე ერთად. ერთი დიდი ლოდი სახელად თავისუფალი ქართული მუსიკა. ამაზე ბიზნესაც ვკითხე და აი რა მიპასუხა. მე თვითონ ნაკლებად ფიქრობდი, ეს წამოვიდა იდეა გურამისგან რა, იმდენი ფოტო მაქვს რომ მოდი ნახეო და რამე გავაკეთოთო რა, ეს ადრე აქ ნათქვამი და უბრალოდ აი ხო ვერ მივედით პრაქტიკულ იმამდე რა. გურამი ძალიან ესეთი სტატუსული გრაფიკით ცხოვრობს და მეც ახლა მასაც ცოტა თან კარგი საქმე იქნება, ну თქვათ არ იქნება ეს ისეთი დონე, მაგრამ მაწიანესავით რო იყოს კარგი იქნება რა. ზოგადი ლაპარაკი სწორედ ხომ და გურამ შორის, ну იქ შხების შეერთებიან მე რა თქმა უნდა, თქვათ ავტორების და ფოტოგრაფების და ამ შეიძლება.